მაგრამ დაგებრუნდით ძირფას ოტელი მაყურებლებო გრძელდება გადაცემაში უოთხე ქუთაისში იმით დავიტოვებ რომ კლავ ჩვენთან ერთად ხართ გვიყურავთ მოკალათებული კომფორტულად და ცდილობთ გაიგოთ რა ხდება ჩვენს ქალაქში და არა მხოლოდ ჩვენს ქალაქში მნიშვნელოვანი როგორც აღნიშნეთ გადაცემის სტუმარი გახლავთ Kalbetoni ციცი ჯინჯიხაძე ქუთაისის ილია ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ციცი მოგესალმები გამარჯობა. გამარჯობა შუადღემშვიდობისა მოგესალმები ჩემო ნანა მოგესალმები თელევიზიას და ყველა მაყურებელს რომელიც უყურებს მეგას. ყველა ქუთაისას. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი და ცხელმატყემ არ შეგვაშინა. პირველ რიგში განწყობა მითხარი როგორი შემართება გვაქვს და ვიდრე წარსულში გადავალთ და გავიხსენებთ რა ხდებოდა სამი თვის განმავლობაში და ძიმე დღეებს რომლებიც გქონდა თითოეულ ჩვენთანგან საშემდგომ ალბათ ბიბლიოთეკის ცხოვრებაზეც აისახა ყოველდღიურობაზე დღეს როგორი განწყობა და როგორი შემართება გვაქვს რომ გითხრა განწყობა რო გითხრა მართალი რო აი დღეს უფრო სხვანაირი მაქვს ვიდრე იყო გუშინ ანუ ორი თვის წინ ერთი თვის წინ დიდად შეცვლილი არ არის იმიტომ რომ მე ვიცი რომ განწყობა არის ადამიანი განწყობა არის ადამიანის ფსიქიკა მისი ყოველდღიურობა და ამიტომ დღე უნდა დავიწყო ღიმილით, დღე უნდა დავიწყო კარგი განწყობით, რომ შემდეგ ყველაფერი კარგად და პოზიტიურად წარიმართოს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ არ აქვს მნიშვნელობა, როგორი სირთულე გვაქვს პოზიტიური განწყობა. არა, მითუმეტეს, როცა სირთულეები გვაქვს და სირთულეები ყოველთვის არის ცხოვრებაში, უნდა შევხედოთ მას დადებითად, იმიტომ რომ ეს ჩვენი განსაცდელია, ჩვენი გადასატანია და თუ თვას წაუხუჭავთ რაღაცა და უფრო სუსტად შეხვდებით, უფრო მოგვერევა. სუდი. ამიტომ იმისათვის რომ ვიყოთ ძლიერები, კარგად დადებითად და კარგი განწყობით უნდა შევხვდეთ ყველა განსაცდელს. მაშინ შეგვიძლია შევაჯამოთ, როგორ შევხვდით კორონა პანდემიას და როგორ აისახა ის ჩვენს ყოველდღიურობას, ის რომ განვიხილოთ, როგორ რამდენად რთული იყო თქვენთვის ეს პერიოდი. ციცი და ზედმეტად მოულოდნელი ალბათ, არა მხოლოდ თქვენთვის, ძალიან ბევრი ჩვენთანგანისთვის. არ მოულოდნელი იყო ნამდვილად და იმასაც ვერ უტყვი ხა რომ ძალიან ის კარგად შეხვდით ხო რა იმიტომ რომ ეს იყო აბსოლუტურად ისეთი გაოცნობიერებელი ისეთი თავს დამტყდარი რაღაც უბედურება რომლის გააზრებაც ვერ მოასწარით ისე ცუდად მოვიდა მითუმეტეს უშესაძლოა მიუხედავთ იმისა რომ ეს არ დაწყებულა საქართველოსში და აიწყო საზღვარგარეთ და რაღაც წინაპირობა იყოს სანამ თებერვლის ბოლო საქართველოში დაფიქსირდება მაგრამ დატრიალდებოდა ხო მაგრამ ხო იცი სანამ შენთან არ მოვა და შენ არ დადგები ფაქტის წინაშე შენ არ შეგეხება მანამდე იმდენად ვერ აღიქوام იმ განცდას და ვერაცნობიერებ და არც დებ რო შენთან მოვა. თუმცა უკვე წლის დასაწყისში იგრძნობოდა რომ ჩვენკენაც მოდიოდა რა. აქეთ და ეს თავისთავად ის რომ მოვიდა ის შიში რაღაცა რო ხედავდით რა ხდებოდა ჩინეთში, ის შედეგები რა ქონდა, რა მოიტანა მე აი ამ ვირუსმა ეს ყველაფერი და ნუ ამის კულმინაცია იყო 9 მარტს ბიბლიოთეკის დაკეტვა. ყველაფერს წარმოვიდგენდით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ განსაცდელები გამოგვივლია, რაღაცა მსგავსი ფაქტი ყოფილა ბიბლიოთეკის ისტორიაში, ციცი. ომი, ომი გამოგვივლია 8 აგვისტოს დღეს ჩვენ ყველანი ვიყავით ბიბლიოთეკაში. მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან როგორი საშიშოება იყო ყველას გვახსოვს, ეს ყველაზე ახლო წარსულია ჩვენი ისტორიის. ერთ-ერთი ტრაგედიული ფურცელი, მაგრამ იმ დღესაც ძალიან ისე ვიყავით შემართულები რაღაცა და ესე ვთქვათ, ვამაგრებდით ბიბლიოთეკას და ესე ვთქვათ კი არა და აი მართლა რა ძალიან შემართულები და ვიყავით ისე რომ უნდა დაგვეცვა ის ბოლომდე და რაღაცა არავის დავანებებდით იმ პატარა რაღაცა ინსტიტუციას, პატარას რა თქმა უნდა ბჭყალებში ხმარობ. მაგრამ აი ეს იყო აბსოლუტურად სხვა რაღაცა და არც იმ ძოლთაობას, რომელიც ჩვენთან ჯერ კიდე მუშაოს ასეთი რამე ნამდვილად არ ახსოვს. ანუ მათთვის უფრო რთული იყო, ხო, რაღაც კონკრეტულად ამ მათთვის რთული იყო. რთული იყო ის, რომ გაცნობიერება იმისა, რატო უნდა დავრჩეთ სახლში. ანუ მთელი ცხოვრება რომ მუშაობ, აკეთებ ერთი და ერთსა და იმავე საქმეს და ხარ ბიბლიოთეკაში რაღაცა ეს მარტო ბიბლიოთეკარისთვის არ იყო, მეგონია, უცხო და შემაშფოთებელი ეს ყველასთვის ასე იყო, რომ უცებ წყდები ამ რეალურ სამყაროს. და ჯდები სახში და ანუ დინამიკი და რაღაცა აქტიური ცხოვრებიდან გადადიხარ პასიურ მდგომარეობაში და ნუ ეს არის საშინელება. ვერ გამოდიხარ გარეთ, გეშინია, იქამდე მეზობლის დანახვისიც გეშინია, სტუმრაწასვლის გეშინია, ახლობლის მოსვლის გეშინია. ანუ შიშმა რომ მოიცვა ეს ყველაფერი, ეს იყო საშინელება. ციცი, კანონმორჩელი ვიყავით. როგორ შევეგუოთ ყველა რეგულაციას, ხო? ძალიან ბევრი წესის დარღვევა იყო, ამაზე აისახება ის გამოწერილი ჯარიმების რაოდენობა.
ზოგადად რამდენად კანონმორჩილი იყავით რა რამდენად ითავისებდით რომ პირობითად წესები უნდა დაგვეცვა იმიტომ რომ საჭირო იყო და არა იმიტომ რომ გვეშინოდა ჯარიმის კონკრეტული რაოდენობის მე ხა პირადადაც ვიტყვი და ჩემს თანამშრომლებზეც ვიტყვი პირადად მე როგორც ასეთი კანონმორჩილი ვარ თლად კანონმორჩილიც არა ვარ ეხლა ყვილიხნევა არა არა მე თავისუფლების მოყვარე ადამიანი ვარ ზოგადად და ძალიან ბევრ კანონს ვეწინააღმდეგები და ვერ ვიცავ და კანონებსაც ვარღვევ ხოლმე კანონს ვერ ვიცავ და რომელს ვარღვევ ციცი თქვენი საყვარელი კანონი რომელსაც ვარღვევ რომელსაც ვარღვევ არის კანონი რომელიც ჩემს კონკრეტულ უფლებას ვერ უტყვი ამ წუთშიულად ვერ ვხსენე მაგრამ რაღაც უფლებას რომ მიზღდას რაღაცა სურვის რომ მიზღდას აი ვერ ვეგუები რა თავისუფლების მოყვარე ადამიანი ვარ კიდევ ვიმეორებ და აი მიყვარს ესე ძა ან ლაღად და თავისუფლად ცხოვრება და ამიტომ რაღაც რაღაც შეზღუდვებს ვერ ვიტა რაღაცა წესებს დადგენილ ნორმებს ზოგადად რაც არის ეს წლების განმავლობაში თუნდაც ადამიანი ყოველთვის ასე ვიყავ. ანუ იმ წესებს ბავშვობიდან ასეთი ვიყავ რომ ბევრ წესთა კანონს ვარ ღვევდი რა. ანუ თავარია იმ წესებს არ ვაყობთ რომელიც სუდის მომდანი იქნება გარშემოყოფების. ხო რა თქმა უნდა ეს რაც პირადად მე მეხება რაც მხოლოდ სუბიექტურად ჩემია და ჩემი გადასაწყვეტია თორე აი ახლა რო ესეთი რეგულაციები იყო რომელიც უკვე კანონად იქცა, უნდა მოუფრთხილდეს სხვას, თუმცა პირბადესთან დაკავშირებით. მე დედა ყავს სახში უძლური, ალათ ყოფი ახალინა ოპერაციები, ზუსტად თებერვალში გაიკეთა ოპერაცია და მთლად გამოჯავრთელებული არისო ეს კორონა რო დაგვესხა თავს. და ამიტომ პირველ რიგში მას ვუფრთხილდებოდი, რომ მასთან არაფერი მიმეტანა და დღემდე ასე ვარ. რასაოცი დედას მე თუ კანონ და მოჩილებელი ადამიანი ვარ დედამ რა დამიშავა ხო პირიქით დამიშავა კი არა სიცოცხლე მაჩუკა ანუ რაღაც კუთხით გასწავლა პანდემიამ რომ ერთმანეთს გაუფრთხილდეთ ხო ხო და ასე იყვნენ თანამშრომლებიც ვიცავდით აბსოლუტურად ყველაფერს ერთმანეთს ვერიდებოდით და თქვენდე ასე ვართ ეხა სამსახურშიც აი ადრე რო იყო ახლოს დავდგებოდით ერთმანეთთან საუბრის დროს რაღაცა შევიკრიბებოდით რაღაცა დროს გამოძებნიდით ერთმანეთთან შევიდოდით ასე ვერავით ვერ ხო ვერა შორიდან ვესალმები თანაც გუშინურშაბაც ბევრი მონატრებული თანამშრომელი დიდი ხნის უნახავე გამოვიდა მაგრამ შორიდან მივესალმეთ ერთმანეთს შორიდან მოვიკითხეთ და ასე რომ არ დავარღვიეთ არანაირი რეგულაცია რომელიც ჩვენ ჯანდაცვის სამინისტრომ და სამსახურმა მოგცა. თუმცა ეს ტრადიციები რომლებიც გვაქვს და თუნდაც მეგობრობის კულტი ალბათ რთულია ხო ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ. ის რაც სიახლეა ჩვენთვის და პირველად ხდება. მაგრამ არ არის სავალდებულო რაღაც რა ვიცი ეს მე გადატანით მნიშვნელობით ამბობ ამ წუთში ვახტანგურებით გამოხატოთ აი ეს მეგობრობა რა ვი მე მგონი ამაში არაფერი ისეთი არ არის რა. შეიძლება მე და შენ ახლა ჩვენ ორივენი როგორც ვცხედავთ, ასე ვისხდეთ და ასე ვისაუბროთ, ასე გაუზიაროთ ერთმანეთს ის ტკივილია, წუხარება, გადაწყვეტილი მთელი რიგი პრობლემები, რატომაც არა. ციცი დისტანციურად რამდენად იკრიბებოდით ბიბლიოთეკის თანამშრომლები აი ამ პერიოდში, ხო? ძალიან ახალი ტრენდი მეტნაკლებად ხდებოდა ყველაფერი თითქმის ონლაინ სივრცეში ხდება, მაგრამ რაღაც ახალი დაინერგა, ხო? დაგვიტოვა პანდემიამ. რამდენად ხშირად იკრიბებოდით საჭიროებებზე საუბრობდით და როგორ ჰქონდათ მკითხველებთან კომუნიკაცია ამ რთული პერიოდის განმავლობაში? იცი რა, ჩვენთვის ერთმანეთთან შეკრების პრობლემა იმდენად არისო, რამდენადაც მკითხველთა ურთიერთობის პრობლემა. რაც არ უნდა შედა საქმე გააკეთო ბიბლიოთეკაში და ეს არის ძალიან ბევრი და ვინც ბიბლიოთეკაში არ მუშაობს, იმან კარგად არიცის. გარედან მაყურებელს ყოველას გონია, რომ ბიბლიოთეკა არის მხოლოდ წიგნის გაცემა და შემდეგ წიგნის დაბრუნება თაროზე, წიგნად ფონდში. ხო, ამის გარდა იქ რამდენი სამუშაო მიდის ეს გარემაყურებლისთვის ცოტა მაგარი ლიგასაგებია, მაგრამ კითხველი მაინც პრიორიტეტულია. ჩვენთვის და კითხველი არის პირველი ჩვენთვის. ყველაფერი, რასაც ბიბლიოთეკაში ვაკეთებთ, ვაკეთებთ პირველ რიგში კითხველისთვის. რა კითხება კითხველისთვის? დავიწყოთ ციცი. დავიწყოთ თავიდან. კითხველისთვის კეთდება თუნდაც აი ეს ლიტერატურა, რომელიც კითხვას უნდა ჩვენ უნდა ავარჩიოთ. ანუ რაც შემოვა ახალი წიგნი, რაც გამოჩნდება ახალი იმას რა თქმა უნდა ყველას ერთბაშად ვერ ვიძენთ, ცხადია, მაგრამ თავდაპირველად ვიწყებთ სასურველის არჩევას, ყველაზე კარგი წიგნების არჩევას. Ну, ახლა კი არიან წერლები, არიან პოეტები, მაგრამ იმაში ცხო არის არა განსხვავება. Да ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ
ჯანსაღი თუ აი გემოვნებიანი მწერალი, გემოვნებიანი ლიტერატურა, გემოვნებიანი ნაწარმოები და ლექსი შევთავაზოთ ჩვენ მაყურებ მკითხველს და აი ამას ვარჩევთ რა თქმა უნდა. თუმცა ეს იმას ნიშნავს, რომ არ ვითვალისწინებდეთ მკითხველის სურვილს. ჩვენთან ეს არის დაუწერელი კანონი რა, კანონი რომელიც არასდროს არ ირღვევა. თუ ერთი მკითხველიც რომელიმე განყოფილებაში მოითხოვს წიგს და ჩვენის არ აქვს, ხო? აუცილებლად ეს მოთხოვნა, მოთხოვნას ყოველას კრებს ყველა განყოფილება, შედის დაკომპლექტების განყოფილებაში ესია და უკვე წიგნების გამოწერის დროს, როდესაც მოვა წიგნები რომ უნდა შევიძინოთ და აი ხა წელს ჩვენ აი პანდემიის გამო გადაიწია ამ დრომ და ალბათ რამდენიმე თვეში განვაახლებთ ისე წიგნებს. ცოტა გაჭიანურდება, ხო? გაჭიანურდება, მაგრამ ზაფხულის პერიოდში უკვე ვფიქრობთ შემოდგომამდე შევსებული იქნება ჩვენი წიგნადი ფონდი. ამ კითხველის მოთხოვნა აუცილებლად იქნება გათვალისწინებული. რა უყურს ჩვენს მკითხველს ციცი? ჩვენს მკითხველს ჩვენ სხვადასხვა გემოვნების, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა განწყობის კითხველი ყავს. ძალიან ბევრი აბიტურიენტია, ძალიან ბევრი მოსწავლეა, ძალიან ბევრი სტუდენტი და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, იმათ საგანმანათლებლო სასწავლო ის ლიტერატურა მოსწონს და უნდა დაირჩევს, რომელსაც თხოვენ მათ ინსტიტუტში, სკოლებში და ასე შემდეგ. დისერტანტები არიან ჩვენთან ბევრი და იმათ კონკრეტულად ის სამეცნიერო ნაშრომები აინტერესებთ. რაც შეეხება მხატვრული ლიტერატურას, რას ჯერ კიდევ რა, ნუ მაინც საგამოძიებო რაღაც ესეთი ლიტერატურას ეტანებიან, ხო, ჩვენი მკითხველები ძალიან მოწონთ იქ ძიების პროცესები როგორც ჩანს და რა არის საინტერესო იცი, ნანა, წიგნები მიხვდებით, ჩვენ ვაფრთხილებთ რომ წიგს მოვფრთხილდნენ, ნუ მაინც ახლა მოდის რაღაცა წაწერებს აკეთებენ ხოლმე და იქ არის რომ წინასწარ ვარაუდებს როგორ გამოთქვა, მე როგორ დამთავრდება ეს თვის მომენტი. რა თქმა უნდა, თანამედროვე ლიტერატურა. არა, არა, რჩება მე და სხვათა შორის წლების მერე ძალიან საინტერესოა. ჩვენ თუნდაც საინტერესოა. ამ კითხვითაც დიდი არქივი გაქვთ, ხო? ციცი. კი. და რა არის, ციცი? ცუდი აი იმით რომ ხა ციგნი ფუჭდება თავისთავად, ხო? ის ფურცელი, მაგრამ მეორე მხრივ ამას დადებითი აქვს. ანუ ის მთელი გულისყურით კითხულობს იმ ნაწარმოებს და აინტერესებს და ანუ იმ სამყაროშია და როდესაც იმ სამყაროშია მკითხველი, ანუ წიგნმა თავისი ფუნქცია და წერმა თავისი ფუნქცია შეასრულა და ამით ვიგებთ ჩვენ მკითხველთა დაინტერესებას. ციცი, პირობითად მე-17 კვერცე მან წინასწარი პროგნოზი გააკეთა, როგორ დასრულდებოდა წიგნი და იქვე ჩაინიშნა, რამდენად ხშირად მართლდებოდა მსგავსი მკითხველების პროგნოზები წიგნის ფინალთან დაკავშირებით, სტატისტიკას რო გადაავლო თვალი, რამდენად კარგი ინტუიცია აქვს თქვენს მკითხველს? სხვათაშორის თანამედროვე აი ბავშვებს თქო, არა ახალგაზრდებს, ახალბავშვებს არ ვიტყვით, ეტყობა იმდენად დახვდათ ეს ძველი გამოცდილება, ამათი ინტუიცია უფრო მართლდება სტატისტიკურად, იმიტომ რომ დავინტერესდინე აი მაგ სტატისტიკით და როცა ვნახე პირველად და ეს გამართლებულა ბევრჯერ შეწარმოვიდგინე და აი ეს სიამონებს სწორედ ამ ახალგაზრდებში, ამ თაობაში, რომ ასეთი ინტუიტიურები არიან ისინი. ციცი, აი ამ რთული თვეების განმავლობაში როგორ უწევდით მომსახურებას თქვენს მკითხველს, როგორ იყო თქვენი კომუნიკაცია? ესე იგი, აი რა არის ციცით, ეს დღეები ჩვენთვის იყო ძალიან, როგორ გითხრა, წუხილით კი არა, აი დატვირთული უარყოფითი პროცესით, რატო ვერ ვეხმარებოდით მკითხველს და ამაზე გუწყდებოდა გული. ვერ ვეხმარებოდით ისე, როგორც ჩვენ გვინდოდა თორემ, ელექტრონული ვერსიით ჩვენ არც ერთი მკითხველი არ დაგვიღალატებია. იქამდე საზღვარგარეთიდანაც ჰქონდა შემთხვევა, გთხოვეს რაღაც ლიტერატურა, ჭირდებოდათ სამეცნიერო ნაშრომისთვის, არ იყო არც პარლამენტის ბიბლიოთეკაში, ეს იყო მხოლოდ ჩვენთან ეს მასალა. ჩვენ მოვდიოდით ჩვეულებრივ, ნანა, ერთი დღე ბიბლიოთეკა არ მიგვიტოვებია. მორიგეობა ჰქონდა შემოღებული, მე პირადად მაგალითად 4 შაბათ დღეს მიწევდა, თუმცა აი მორიგეობის დღეების გარდა ყოველთვის რამე თუ იყო საჭირო, მოვდიოდით ბიბლიოთეკაში საჭირო განყოფილების თანამ
თანამშრომელს ვუკავშირდებოდით და ისინიც ჩამოდიოდნენ, მოვიძებდით ლიტერატურას, შემდეგ ელექტრონულ ვერსიას მისას ვაკეთებდით და ვუგზავნიდით. ვიკავშირდებოდნენ Facebook გვერდით, ჩვენი Facebook გვერდი ყველა მიცეს და ყველასთვის ხელმისაწვდომია, იქ ყველა ინფორმაცია რაც შეიძლება არის საჯარო და წერდნენ და მე ყოველთვის ვაცნობდი ამას საჭირო განყოფილებას ან დირექტორის მოადგილეს პირველ რიგში დირექტორს ვაყენებდი საქმის კურსში ბუნებრივია და აგრეთვე პირადი კონტაქტებითაც იქ ტელეფონის ნომრებიც არის მითითებული გვიკავშირდებოდნენ ტელეფონით და რაღაც მაქსიმალურად ცდილობდით არ დაგვეპროკოლებინა კითხველი. დიახ, მოიმატა მომართვიანობა მაშინ როცა დრო იმაზე მეტი გქონდა ვიდრე ჩვეულებრივ აი ამ დრო პერიოდის განმავლობაში რამდენად მოიმატა მომართვიანობა? შორის რამდენიმე წლის წინ როცა ალუახ პერიოდში მე მუშაობ Facebook გვერდზე ხო მე ვამუშავებ და აი როცა ვდებდი მასალებს და დამჭირდა რა უკვე საჭირო გახდა აუცილებლად რაღაცა ბიბლიოთეკასაც ქონოდა თავისი სლოგანი როგორც არის ახლა თანამედროვეობაში და შეურჩია ასეთი სლოგანი ბიბლიოთეკა შეუცვლელია ყველა წერილის და თუ მიაქცია ყოველ დღე ყველა ნებისმიერი პოსტის მერე მე ამას ვაწერდა ახლა ყველა თანამშრომელი იძახის რომ მართლა შეუცვლელი ყოფილა ბიბლიოთეკა აი დღეში შეიძლება ვინმე ეს გადაჭარბებულად მოეჩინოს მაგრამ 9 მარტიდან მოყოლებული დღეში 3 ზარი მაინც იყო და აღარას მომბობ ვაი წერილებს და შეკითხვებს რომელიც Facebook გვერდზე მოდიოდა. როდის გაიხსნებით ეს წიგნი მინდა და თუ გამატანთ, რა ვქნა და აუცილებლად მჭირდება თუ დამეხმარები და გთხოვთ დამეხმაროთ და ესეთ შინაარსის ძალიან ბევრი წერილი ამოსული და ძალიან ბევრი ზარია გახორციელებული ჩვენს ატელეფონში. ციცი, და მკითხველისთვის ნანატრი ორშაბათი დადგა გუშინ, როცა ბიბლიოთეკას მკითხველი უნდა მიიღო და საყვარელ ლოკაციაზე და გაეგრძელებინა მუშაობა. მაგრამ შეიცვალა ხო რაღაც? რამგანო პირობა ეს ცვლილებები და დღევანდელი დღის არსებული მონაცემით როდის მიიღებთ მკითხველებს? ჩვენც ბიბლიოთეკას ისევე როგორც ნებისმიერ სხვა დაწესებულებას ჯანდაცვის სამინისტრომ გარკვეული რეგულაციები დაუწესა ხო და აუცილებელი გახდა ამ რეგულაციების შესრულება. ბუნებრივია ჩვენც ბიბლიოთეკების საბიბლიოთეკო სფეროსთვისაც დაწესდა გარკვეული რეგულაციები, ჩვენ აბსოლუტურად ყველა რეგულაცია დავაკმაყოფილეთ, ვაკმაყოფილებთ. თუმცა ის დაანონსებული 15 ივნისი არ გახდა ის ნანატრი დღე, როგორც შენ თქვი, ვერ მივიღეთ მკითხველი. ჩვენც ძალიან დაგვწყდათ გული და მკითხველსაც. ეს გამოიწვია, აი ზუსტად ნახე, სადღაც 12-13 რიცხვში მოიმატა დაინფიცირებულთა რაოდენობა. და მანამდედაც ამბობდნენ კომპეტენტური პირები, როდესაც უკვე რაღაც ეს რეგულაციები უფრო შენელდება თუ შემსუბუქდება, საგანგებო მდგომარეობა მოიხსნა და აი ხალხს რაღაც თავისუფლება მეტი ექნება, დამოკიდებული იყო იმაზე, რამდენად დავიცავდით ჩვენ რეგულაციებს და ჩვენ თვითონ როგორ ვიქნებოდით ერთმანეთში. და აი დაინფიცირებულთა რაოდენობა რამდენი იქნებოდა ქვეყანაში. მაიზამაიც წინადღეებში მოიმატა, როგორც ჩანს, ყველა მარ დაიცვა ის საჭირო წესი და კანონი, რაც იყო საავადმყოფო და აი ვიცი, უცებ წინადღეს ჩვენც რო არ ვიცოდით მოულოდნელად დაგვერეგეს ეს გვითხეს უარი მკითხველის მიღებაზე. მაგრამ მე ვისარგებლებ ნანა ამ ეთერით და ვიტყვი, ჩვენ მკითხველს ვერ ვიღებთ მხოლოდ საჯარო ბიბლიოთეკაში ფიზიკურად, მაგრამ დისტანციურად და ელექტრონული ვერსიებით ისევ ვაგრძელებთ მათთან ურთიერთობას. ანუ თუ ვინმე ჩვენ დაგვიკავშირდება რაღაც აუცილებელი ლიტერატურა სჭირდება, არის ეს ჩვენს ბიბლიოთეკაში, ნებისმიერ დრო შეუძლია მას Facebook გვერდზე მოგმართოს, ნებისმიერ დრო შეუძლია დაგვირეკოს ტელეფონზე და ჩვენ დაუმზადებთ ამ ლიტერატურის, ამ ნაშრომის თუ რაც არ უნდა იყოს მის ელექტრონულ ვერსიას და მივაწოდეთ. და გვაქვს კიდე ერთი საცხოვრებელი ინფორმაცია. მართალია ჩვენ ვერ ვიღებთ მკითხველს და ვერ ვაძლევთ წიგნს, მაგრამ საქალაქო ბიბლიოთეკებში გუშინ უკვე ორშაბათიდან დაიწყო მკითხველებზე წიგნების გაცემა. და საქალაქო ბიბლიოთეკებში რატო? საქალაქო ამ ბიბლიოთეკებს აქვს ტერიტორიულად ფიზიკურად ამის საშუალება. მათ კარი რო იღება ამ ბიბლიოთეკების კარი პირდაპირ შედიხარ დარბაზში. ჩვენთან არ არის ასე. საჯარო ბიბლიოთეკაში ყველა მიცის. ყველა ბიბლიოთეკის კარი უკვე ორშაბათიდან ღია, იქ უკვე კარში, წინ კარში დგას მაგი და თვითონ მკითხველი ვერ შევა მართალია ბიბლიოთეკაში, მაგრამ გარედან მას შეუძლია მოითხოვოს
სასურველი ციგრი დატოვებს როგორც ხდება რა რაც არის მეიტავს კითხულის ბარაც გამოუტანს რა თქმა უნდა პირბადით და ნუ ეკიპირებული და შეკომი ციგრი რა გზას კადის ხო რაბეთს როცა დაბრუნდება უშუალოდ ბიბლიოთეკაში და როცა ციგრი დაბრუნდება ჯერჯერობით სანამ ჯანდაცვის სამინისტრო არ მოქცევს ნებართვას ის ციგნი არ შედის პირდაპირ ციგნის თაროზე ორი კვირის განმავლობაში ის ცალკე მაგიდაზე და არის დადებული და როცა უკაცრავად ორი კვირის შემდეგ ის უკვე დაუბრუნდება თავის ადგილს. გასაგებია. ეს ცოტათი ართულებს ბიბლიოთეკარის მუშაობას. მაგრამ მოგესალმებით, იმიტომ რომ ყველა წიგს თავისი ნომერი აქვს და ბიბლიოთეკარიც ნომრის მიხედვით იღებს წიგს, ხო? აი თაროდან და როცა ეს წიგნი უკვე ასე დადებულია მაგიდაზე, ნუ ყველაფერი ცალკე უკვე ნუმერაციას შექმნეს ახლა ბიბლიოთეკარი, მაგრამ წიგნი არ გაიბნეს და შემდეგ სხვა რომ მოითხოვს, რომ მაშინვე მოთხოვოს, მაშინვე მიაწოდოს კითხვას, მაგრამ ჩვენთვის თავარია მკითხველი დარჩეს კმაყოფილი, კითხოს წიგნი მიმოწოდოთ და ამიტომ ასე რომ ზედმეტ შრომა სამ შემთხვევაში არაფრად თვლით. ასე რომ მინდა ეს გაიგოს ყველა მკითხველმა. მე Facebook გვერდზეც ავტვირთე ეს განცხადება, რომ ტერიტორიული უბნის მიხედვით ნებისმიერ ადგილობრივ საქალაქო ბიბლიოთეკას შეუძლია მიაკითხოს და იქიდან გაიტანოს სასურველი წიგნი. ციცი, თქვენ თქვით, რომ ელექტრონულად შეგიძლიათ აღჭუროთ და მომარაგოთ მკითხველი სასურველი ლიტერატურით, მაგრამ ამ ყოფის მომზადებას რა დრო სჭირდება, ხომ? თუ კი დროში შეხოდული ამ მკითხველი. მასალას გააჩნია თუ დიდი მასალაა, ხო, თუ რთული მასალაა, თუ მთელი წიგნი უნდა, რა თქმა უნდა, მეტი დრო უნდა იმის ეხლა ელექტრონულ ვერსიად გადაქცევას, ხო? ჩვენ არა გვაქვს სამწუხაროდ ჯერ ელექტრონული ვერსიები, ანუ წიგნების ელექტრონული ვერსიები არა გვაქვს, წიგნები ფონდი გაციფრებული ჯერ არა გვაქვს სამწუხაროდ. ეს პროცესი დაწყებულია, მაგრამ დაწყებულია მხოლოდ უნიკალური გამოცემების, რომ თავდაპირველად უნიკალური გამოცემები დაგვეცვა ცვეთისგან და ამდენად დრო იმის დამიხედვითა ვერ ვიტყვით. ამას გარდა ადგილზე რაც აქვს იმ წიგნების გარდა ჩვენ კიდე შეგვიძლია ეს ადრეც იყო უკვე ანუ პანდემიამდე ჩვეულებრივ და ახლა უფრო აქტიურად არის ბიბლიოთეკათა შორის განყოფილების მუშაობა. არის ისეთი წიგნი, ისეთ მასალებსაც გთხოვენ კითხველები, რომლებიც ჩვენთან არ არის ადგილზე ქუთაისის ბიბლიოთეკაში და ამიტომ თბილისიდან ვიწერთ ხოლმე ასეთ წიგნებს. წლების წინათ როცა მე მუშაობდი, სანამ აი ელექტრონულ მოსახურებაზე გადავდიოდით, ფიზიკურად ჩამოქონდა წიგნი თბილისიდან და ამას მეტი დრო სჭირდებოდა, მაგრამ ახლა როცა ვიცით, რომ არის ეს თბილისის ბიბლიოთეკაში, ან თუნდაც სხვა რომელიმე არ აქვს მშობა ნებისმიერი რეგიონის ბიბლიოთეკაში და ჩვენ არა გვაქვს, უკავშირდებით მას, ვითხოვთ იქიდან ამ ელექტრონულ ვერსიებს, მოდით და შემდეგ ვაწოდეთ ასე დაინტერესებულს. გასაგებია, ნუ ჯერჯერობით ამ რეჟიმში რჩებით და არ უცით რამდენი ხნის განმავლობაში. რაღაც ისეთი ონლაინ ხო მოდური სიტყვა გახდა ძალიან ეს. რაღაცა კონკურსებს ახალისეულ გასართობ მასალებს ტვირთავთ და ამითითაც რომ მასალებს რომლებიც დაკავშირებულია მხოლოდ წიგნთან, ლიტერატურასთან, შემეცნებასთან და ამით რაღაცა დროსაც ვუხალისებთ აი ჩვენს მკითხველებს. ციცი, ვიდრე ნელ-ნელა დაგემშვიდობებით. სხვადასხვა გასართობი და კონკურსის მსგავსი გააჟღერეთ და თითქმის ამჩის განმავლობაში რა გეგმიური კონკურსები და აქტივობები არ გამართა პანდემიის გამო ბიბლიოთეკაში? ო ძალიან ბევრი, რაც ყველაზე მთავარია, საბიბლიოთეკო კვირეული ვერ ჩატარდა. ეს იყო იყო და არის ერთ-ერთი სერიოზული ღონისძიება, რომელიც ყოველ წელს იმართება საქართველოში, მთელ საბიბლიოთეკო ქსელში, იწყება 30 აპრილს და ერთი კვირის განმავლობაში გრძელდება და ამას ჩვენთვის ქუთაისლებისთვის იმითი აქვს კიდევ უფრო მეტი დატვირთვა და იმით ამეტად მნიშვნელოვანი, რომ ამ საბიბლიოთეკო კვირეულის ზოგადად დაწესება და იდეა ქუთაისში დაიბადა, ქუთაისში გაჩნდა ქაბატონ ლილი ნუცუბიძის თავს ცნობით თუ ინიციატივით და ამდენად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ეს ვერ ჩავატარეთ ისე როგორც ვატარებდით ხოლმე, ქონდა უბრალოდ ონლაინ შეხვედრა საბიბლიოთეკო სისტემის თანამშრომლებთან, ხელმძღვანელებთან და ვისაუბრეთ პანდემიის პერიოდში რაღაც პრობლემებზე, აქტივობებზე და ასე შემდეგ. როგორია თქვენი პროგნოზი, როდის განახლდება ბიბლიოთეკაში ყველა ეს აქტივობა და დაიბრუნებს იმ ჩვეულიერ სახეს, რომელიც მას ქონდა მრავალი წლის განმავლობაში? თუ ამ შემთხვევაშიც რთულია წინასწარ. რთულია, იმიტომ რომ ეს ჩვენზე დამოკიდებული არ არის.
ეს ჩვენ ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა გითხრას, როდის შეგვეძლება მკითხველის მიღება ჩვენთან, თორე საქალაქოები იღებენ, რა ფორმითაც, მაგრამ ხო იღებენ. Და შემდეგ კიდე აი შეკრებების უფლებას, მასობრივი ღონისძიების უფლებას როდის მოგცემენ. ნანა, ეს კიდე სხვა საქმეა. როგორ ფიქრობთ, შეიცვალა ბიბლიოთეკის ცხოვრება პანდემიის შემდგომ? რაიმე კვალს დატოვებს? კვალს დატოვებს. ის ხმაური, ჟრიამული, ის სიხალისე ისეთი და ის განწყობა სამწუხაროდ არ არის. ერთ ბიბლიოთეკარის, რომელი დღე იყო, არ მახსოვს, საერთაშორისო თუ რაღაცაზე წერილიც კი გავაკეთე, ცარიელი დარბაზების სურათები რო ავტვირთე, ყველა დასევდიანებული რაღაც ესეთი კომენტარები გააკეთე, ბუნებრივია და ეს ჩვენი ცნობიერებიდან, ჩვენი მეხსიერებიდან, რა თქმა უნდა, არ ამოვა. გაჩუმებული დარბაზები, ეს ისე დადებული მარტო მიტოვებული სკამები, მაგიდები. წიგნებს ვერ ვიტყვი, რომ მიტოვებული იყო, იმიტომ რომ ეს წიგნები ყოველთვის იყო ჩვენს მკითხველთან. რა ფორმით არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ხო მიდიოდა მკითხველთან და თავის ფუნქციას ასრულებდა. ამიტომაც არის ბიბლიოთეკა შეუცვლელი, ნანა, და წიგნი შეუცვლელი, იმიტომ რომ ჯერდებით, ხო? კიდევ ერთხელ თანხმდებით. და ბიბლიოთეკა შეუცვლელია და პანდემიამ ყველაფერს კიდევ ერთხელ ახადაფარდა, ხო, ესე საჯაროდ. ციცი, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებებს უსურებთ. მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით ჩვენი თემით. წარმატებებს უსურებთ თქვენს მკითხველებს და წარმატებას უსურებ ბიბლიოთეკას და ჯანმრთელობა უსურვთ ერთმანეთს, ალბათ ამ შემთხვევაში ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ყველაზე მნიშვნელოვანია. ბედნიერი დღემისურვებია თქვენთვის, როებით დაგემშვიდობებით მორიგ საეთერო შეხვედრამდე. მადლობა, რომ ბრძანდებოდით ჩვენი სტუმარი. ცურფასო ტელემაყურებლებო, ქალბატონი ციცი ჯინჯიხაძე გვსტუმრობდა ქუთაისის ილია ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. დღეისათვის უნდა გითხრათ, რომ გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამით ამოიწურა. ბედნიერი დღემისურვებია თქვენთვის და კეთილი სურვილებით, რა თქმა უნდა, ხვალამდე გემშვიდობებით. ნანა მუშაობდა ამ დრომდე თქვენთვის. ნახვამდის.